ნიახური ერთ-ერთი ყველაზე სასარგებლო მცენარეა. ის შეიცავს ანტიოქსიდანტებსა და ანთების საწინააღმდეგო ნივთიერებებს. მისი რეგულარული მიღება სასარგებლოა გულისთვის. ნიახურში შემავალი ნივთიერება ფტალიდი ხელს უწყობს სისხლძარღვთა კუნთების მოდუნებას. შედეგად სისხლძარღვები ფართოვდება და არტერიული წნევა დაბლა იწევს. ამ საკითხზე სპეციალისტებმა კვლევა ჩაატარეს. მასში 76 000-ზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა. კვლევაში მონაწილე პირები ნიახურის წვენს 6 თვის განმავლობაში ყოველდღე მირთმევდნენ. სპეციალისტები აკვირდებოდნენ იმ პირებს, რომლებსაც აწუხებდათ არტერიული ჰიპერტენზია და გულის დაავადებები. კვლევის მიხედვით, მათი წნევის მაჩვენებელი შესამჩნევად შემცირდა. სპეციალისტების განმარტებით, ეს გამოწვეულია ნიახურში შემავალი ვიტამინებითა და მინერალებით. მათი თქმით, ნიახური კარგია გულის დაავადებების რისკის შესამცირებლად. ასევე ის ხელს უშლის ათეროსკლეროზის განვითარებას.